დავიწყოთ საუბარი ლელო საქართველოს პოლიციის საბჭოს თავმჯდომარესთან ბადრი ჯაფარიძეს. მე ვესალმებით. მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში და უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. მოდი დავიწყოთ მაინც საუბარი ირაკლი შოთაძის გადადგომით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს უკავშირდებოდა მართლაც მხოლოდ მის ჯანმრთელობის მდგომარეობას, თუ შესაძლოა ჰქონდეს საფუძველი იმას, რომ ეს იყო უბრალოდ საბაბი სანქციების შიშის გამო? მოგესალმებით. მე არ დავიწყებ ახლა ასე თქვა სხვადასხვა ვერსიების გავრცელებას ამ გადადგომას დაკავშირებით. ფაქტია, რომ ქართულ უცნებაში არის ძალიან თუნარი, იმიტომ რომ ისინი ხვდებიან, რომ აღმოჩნდნენ ძეულები, შეურაცხყოფენ ადამიანებს და ადამიანებს, რომლებიც რეალურად ემსახურებიან რუსეთის სპეცსამსახურებს. ამიტომ მე ფიქრობ, ბევრ მსგავს განცხადებას ნახავთ ჩვენ უახლოეს მომავალში. ის რომ მოულოდნელი იყო შოთაძის გადადგომა ქართული ოცნებისთვის, ეს ნათელი. დანარჩენი მე ფიქრობ, რომ სამწუხაროდ დღეს რა გაძლევთ ბატონ ბადრი ამის თქმის საფუძველს, რომ ოცნებისთვისაც იყო მოულოდნელი? ანუ მე თქვენი განცხადებები, თქვენი საუბრები რესპონდენტებთან, მედიას გულისხმობ, რომლებიც ქართულოსების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ მათთვის ეს თემა არ იყო საერთო ცნობილი და როგორც ჩანს შოთაძემ ეს განცხადება გააკეთა ისე, რომ წინასწარ გაფრთხილებული არ ყავდა ქართული ოცნება ამას დაკავშირებით. ეს ჩემი ვარაუდია, მაგრამ ისე ჩანს, რომ ეს იყო მოულოდნელი. თუმცა ეს გადაწყვეტილება საინტერესოა კონტექსში, რომ ყველაფერთან ერთად დავსვით კითხვა, თქვა შეეძლო სამედიცინო ბიულეტენით ესარგებლა და ასე შემდეგ. კონტექსტის ძენს მაინც ამ გადაწყვეტილებას დამატებით. მე დეტალებში არ შევალე, ეს არის მედიის კვლევის თემა, მე მაგ დეტალებში არ შევალ. ეს უკვე მედიის კვლევის თემა, იქ ესე დეტალები პოლიტიკოს თვალსაზრისით საინტერესო არ არის. ჩემი აზრით საინტერესო ის არის, რომ ეხლა ისე მდგომარეობაშია ქართული ოცნება და ისე მდგომარეობაში ჩაიგდეს თვითონ თავი, რომ ამართინებენ თავის ნებაზე უარი თქვეს მათ მართავენ შეურაცხყოფილი ადამიანები და ამავდროულად რუსული აგენტურა შესაბამისად ზოგიერთ ადამიანს შეიძლება უკვე უმტყუნოს ნერვებმა და დაინახოს, რომ ის კარგავს თავის მომავალს ქართულ ოცნებასთან ერთად. ამიტომ შეიძლება ვარაუდი გამოთქვა, რომ ეს არ იქნება ბოლო განცხადება გადადგომაზე. ეს ჩემი ვარაუდია. კი ბატონო, ჩვენ დღეს გავიხსენეთ ასევე მიმოხილვაში გადაკვეთა ივანიშვილის სახლში ხაზარაძე, როდესაც ყვებოდა, მათ შორის ამ შეხვედრას ესწრებოდით თქვენ. ეს რამდენიმე წლის წინანდელი ისტორია. რას ამბობს თავად ეს ფაქტიც, ვინ იყო შოთაძე ივანიშვილისთვის, მთლიანად ამ სისტემისთვის? ირაკლი შოთაძეც იყო ცხადია ივანიშვილის მიერ კონტროლირებადი მასშტაბურების სისტემის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი და ცხადია, რომ მისი გადადგომა, მოულოდნელი გადადგომა, ეს არ იქნება სასიამოვნო ამბავი არც ივანიშვილისთვის, არც ქართული ოცნებისთვის. დანარჩენიც ყველას ცნობილია, რომ მასშტაბურება სრულად კონტროლდება ივანიშვილის მიერ. თავარი თანამდებობის პირები არის სრულად დაქვემდებარებული მის კონტროლს. მისდამი ანგარიშვალდებულები არიან, ეს ცნობილი ფაქტია და ეს არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უდიდესი პრობლემა. რამდენად მნიშვნელოვანი რგოლი იყო ივანიშვილის სისტემაში შოთაძე? ამას გეკითხებოდით, აი რამდენად მნიშვნელოვანი იყო ის მისი პროკურორობის პერიოდიც, რომ შეოფასოთ, სწორედ ამიტომ გავიხსენეთ ის შეხვედრაც, რომელიც ინსტიტუციიდან სრული გასვლის მაჩვენებელი იყო. თუ თქვენ გულისხმობთ, რამდენად მნიშვნელოვანია გენერალ პროკურორის როლი მასშტაბურ სისტემაში, საზოგადო ძალიან მნიშვნელოვანია გენერალ პროკურორის როლი ივანიშვილის სისტემაში. ვიკითხე, არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. ივანიშვილი თუ კი აკონტროლებს მასშტაბურ სისტემას, შესაბამისად ივანიშვილის გარეშე მასშტაბურების სისტემისთვის გენერალ პროკურორი არის ძალიან მნიშვნელოვანი როლი. თუ აკონტროლებს ივანიშვილი მასშტაბურ სისტემას, შესაბამისად გენერალ პროკურორის კონტროლიც მისთვის მნიშვნელოვანი იყო და არის. შესაბამისად ჩვენ გვჭირდება ისეთი სისტემა, სადაც გენერალ პროკურორი კი არ კონტროლდება, არამედ სარგებლობს საზოგადოების ფართო მხარდაჭერით, სადაც გენერალ პროკურორი დავალებებს კი არ იღებს ოლიგარქისგან, არამედ მოქმედებს სახელმწიფოს საუკეთესო ინტერესებში. ჩვენ ესეთი სისტემა გვინდა, ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი მასშტაბურების სისტემა და არა ის სისტემა, რომელიც შექმნა ივანიშვილმა, როდესაც ის აკონტროლებდა და აკონტროლებს გენერალურ პროკურორს, აკონტროლებს სასამართლო კლანს, აკონტროლებს ყველა ძირითად ძალოვან სტრუქტურას. ჩვენ ესეთი სისტემა გვანგრევს, ქვეყანას ანგრევს ესეთი სისტემა.
კი ბატონო, დამოუკიდებელი ინსტიტუციების შემთხვევაში ალბათ ახლა გამოძიება, სანდო გამოძიება უნდა იწყებოდეს, მათ შორის მაგალითად ირაკლი კობახიძის დღევანდელ განცხადებაზე. Მინდა ამაზეც კითხოთ თქვენი შეფასება. პრემიერ-მინისტრმა მაღალი რანგის თანა უმაღლესი ქვეყნისთვის რანგის თანამდებობის პირმა თქვა, რომ ევროკომისარი სატელეფონო საუბრის დროს მას პრაქტიკულად ლიკვიდაციით დაემუქრა. გვითხარით თქვენი შეფასება. იცით, აი ხა გუშინ და დღეს რასაც ვისმენთ კობახიძისგან, მან თავის თავსაც აჯობა. მე ვფიქრობ, ეხლა ეს უკვე შეურაცხყოფილი ადამიანის განცხადებებს გავს. ძალიან სამწუხაროა, რომ ესეთი რამის ხმა მიწევს, დაწყებული იქიდან, რომ ის აპირებს შეერთებული შტატების დეოლიგარქიზაციას თურმე და ევროკავშირის დეოლიგარქიზაციას. ახლა დამთავრდა იმით, რომ თურმე ევროკომისარი იმუქრება მას. ეს არის სრული შეთხზული რაღაც, ისევ უფრო შეურაცხადი ადამიანის კუთხით ეს შეიძლება კიდევ აიხსნას, იმიტომ რომ ეს გონიერი ადამიანის ჯელობას არ გავს. ამიტომ ეს შეთხზული ამბები არის მხოლოდ იმისათვის, რომ როგორმე გადაფარონ ის მავნებლობა, რომელსაც ჩადიან, და ესეთი ამბების მოგონების დიდი ოსტატი არის ბიზინა ივანიშვილი, ასე რომ მისგან სწავლობს კობახიძე ეტყობა ესეთ ტყუილების შეთხზას და მერე გავრცელებას სერიოზული სახით. ამიტომ ასეთ ტიპის განცხადებებზე ერთი კომენტარი შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანა არის დიდ საფრთხეში, რომ ყავს ესეთი არაადეკვატური ადამიანები სათავეში, რომლებიც ჩვენს მეგობრებს უგონებენ ათასგვარ ჭორს, თხზავენ ათასგვარ შეთქმულების თეორიას და ქვეყანას მიაქანები უსკულისაგან. ეს არის მიზანი, ბატონ ბადრი, არის მოსახლეობის დაშინება, ოპოზიციის დაშინება. საშინაო მიზანზე ვკითხულობ პარტნიორებთან ურთიერთობას, როგორ აზარალებს ცხადი. აი მთელი კონსპირაციების, რომ რაღაც უხილავ ძალას ვებძვით, ვერ გეტყვით ვინ არიან, მაგრამ საშიშები არიან, რას იღებს ოცნება ამ კონსპირაციის ხშირად გამეორებით? მე მგონი თქვენს გავთ ამაზე პასუხი, დარწმუნებული ვარ. ამის მცდელობა არის, ამ მცდელობის უკან დგას მიზანი, რომ ადამიანებს როგორმე ჩაუნერგონ არარსებული რაღაც შეთხზული ისტორიები. თვითონაც ზოგიერთ მათგანს შეიძლება შეერა კიდევაც ამ კონსპირაციის თეორიების, მათ შორის შეიძლება ბიძინა ივანიშვილსაც შეერა. მაგრამ ის, რასაც ჩვენ ვისმენთ ეხლა კობახიძისგან, ეს ცდება უკვე კონსპირაციის თეორიებსაც. ეს უკვე ძალიან გავს შეურაცხადე ადამიანის განცხადებებს, იმიტომ რომ ის, რასაც ის ამბობს, არც გონივრულ ჩარჩოებში არ ჯდება, არც ელემენტარული პოლიტიკოსის რაღაც მიღებულ ეტიკეტში არ ჯდება, არაფერში არ ჯდება. ანუ ეს არის უკვე ცხობრიდან გამოსული ძალიან შეშინებული ადამიანის ალბათ განცხადებები, ძალიან შეშინებულია და ალბათ ის იცის, რა მამნელობასაც ჩადის, იცის, რა ზიანსაც აყენებს და რა შედეგები შეიძლება მოყვეს მისთვის პირადად. ეს შიში უკვე იმდენად გაცდა კონტროლს, რომ იგონებს სრულიად გაუგებარ ისტორიებს. იცით რა, მე ამაზე ბევრი დროის დაკარგვაც არ მინდა. ჩვენი ამოცანა ეხლა უნდა იყოს არა იმაზე ლაპარაკი, თუ რატომ მოიგონა ესა თუ ის კონსპირაციის თეორია კობახიძემ, არამედ იმაზე ლაპარაკი, როგორ გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა, როგორ გავისტუნროთ ეს ხელისუფლება არჩევნების გზით, რა შეიძლება. აი, ზუსტად არჩევნებზე მიდოდა გადავსულიყავი მე. თავარი დანარჩენი, როგორი იქნება გამარჯვების ფორმის ანალიზი? დიახ, მისი გამონათქვევის ანალიზი არჩევნების შემდგომ, როდესაც ისინი უკვე ოპოზიციაში იქნებიან, მაშინ შევძლებთ უფრო ადეკვატური პროფესიული ანალიზი გავაკეთოთ, მათ შორის სამედიცინო კუთხით, იმის, რასაც ჩვენ ვისმენთ კობახიძისგან. და ამიტომ ეხლა ჩვენი ამოცანა უნდა იყოს საზოგადოების გაერთიანება, გამთლიანება ქვეყნის გადარჩენის მიზნით, მშვიდობიანად ამ ხელისუფლების არჩევნებზე გასტუმრება და მთელი ძალისხმევა ეხლა უნდა მოვანხმაროთ იმას, რომ ვესაუბროთ ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს თანამოქალაქეებს, ადამიანებს, რომლებიც არიან შეზწუნებული იმით, რაც ხდება ქვეყანაში და რასაც ქართულიოცნება შადის, დავამშვიდოთ ისინი, უთხრათ მათ, რომ ქართულიოცნება თუ ამ კანონს გაიტანს, ემას რა თქმა უნდა პირველში დამანგრეველი შედეგი მოყვება ქართულიოცნებისთვის, მაგრამ ჩვენ არჩევნებზე უკვე უნდა გავიტანოთ ამ ქვეყნიდან ქართულიოცნების ხელისუფლება თავის კანონთან ერთად. ეს ამოცანა გვექნება უკვე არჩევნებზე, ამიტომ არანაირი ნიჰილიზმი, პირიქით ჩვენ უნდა აღვივსოთ იმ ენერგიით, რომელიც ახლა არის სწორედ ჩვენს ახალგაზრდებში. ეს არის
ძალიან გადამდები ენერგია, ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან მობილიზებული, მშვიდობიანად, ერთად უნდა ვიცნობთ იმისათვის, რომ დარჩენილ პერიოდში ჩვენ დავარწმუნოთ ჩვენ თანამოქალაქეები, რომ აქტივობა არჩევნებზე არის გადამწყვეტი ფაქტორი, ის რომ ჩვენი მეგობრები ქართულ ხალხთან ერთად არიან, ის რომ ქართული ოცნება აუცილებლად დამარცხდება და დამარცხებულია და ეს ბოდვა, რასაც ვისმენ, არის სწორედ ამ შიშიდან გამピროვებული და ეს არის ახლა დარჩენ პერიოდში გასაკეთებელი. მათ შორის ჩვენს გეგმებზეც უნდა ვესაუბროთ. კი, აი გეგმებზე მინდა კითხოთ, აი სწორედ ოპოზიციის გეგმებზე, ბატონ ბადრი, გესმით ჩემი ხმა. კი, აი ამ ყველაფრის პარალელურად განიხილება იცით ხომ, რომელია არის გამარჯვების ფორმულა ახლა ოპოზიციისთვის, გნებავთ ქართული ოცნების დამარცხების ფორმულა. ვიცით თქვენი პარტიის პოზიცია, მამუკა ხაზარაძის, რომელიც ამბობს, რომ ეთანხმება ალტერნატიული ცენტრის შექმნას და არა ერთი სიას, თუმცა არის ამაზე კონტრარგუმენტებიც, ალბათ მოგისმენიათ, რომ ერთიან სხვა ტიპის ერთიანობა, ანუ მათ შორის ერთიანი სია შესაძლოა იყოს აუცილებელი და რეპრესიული წინასაარჩევნო პროცესის ფონზე. პირველ რიგში გვითხარით, ალტერნატიული ცენტრი როგორ წარმოგიდგენიათ ვისი მონაწილეობით? იცით, მე მინდა გითხრათ, რომ თავი გამარჯვების ფორმულა არის ის, რომ არ დარჩეს ხმები 5%-იანი ზღვის მიღმა, ამიტომ აუცილებელია, რომ ყველა მიფიქროს, მათ შორის იმ პარტიებმა, რომლებიც დღეისათვის ვერ გადალახავენ 5%-იან ბარიერს, იფიქრონ გამსხვილებაზე, გამთლიანებაზე, გამარჯვების ფორმულა არის ის, რომ არ დაიკარგოს ხმები. ამიტომ ეხლა ეს როგორ მოხერხდება, რამდენიმე გამსხვილების გზით, ორი ალტერნატიული ცენტრი იქნება ოპოზიციის მხარეს, სამი. აქ ეხლა არ არსებობს ესეთი უნივერსალური რეცეპტი. ფაქტია, რომ ის ძალები უნდა დაჯგუფდნენ ერთად, რომლებიც კომფორტულად გზნობენ, რომელიც არიან გაერთიანებული ღირებულებით, გეგმებით, ხედვებით, ესეთი პარტიები უნდა დაჯგუფდნენ. ჩვენ შესაბამისად ვესაუბრებით ჩვენს პოტენციურ პარტნიორებს ამასთან დაკავშირებით, ამიტომ საუბარი იმაზე და ბევრი დროის კარგვა ერთიანი სია უნდა იყოს, არ იყოს ეს არაფრის მომცემი არ არის, გარდა იმისა, რომ ადამიანებს უნდა უთხრათ, რომ ჩვენ მზად ვართ ყველანი გავერთიანდეთ იმის შემდგომ, როდესაც გადავლახავთ. პოტენციური პარტნიორები ვინ არიან, ვისაც ესაუბრებით, შეგიძლიათ რომ გითხრათ? თუ ჯერ დავასრულებ, თუ შეიძლება დავასრულებ, რას ვამბობდი. თავი არის ის, რომ ჩვენ შევთანხმდეთ ეხლავე და ეს არის, მე მგონი, ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ინიციატივა პრეზიდენტის მხრიდან, თუ რას გავაკეთებთ ოპოზიციური პარტიები, როდესაც ქართულოსება იქნება ხელისუფლებიდან გასტუმრებული და რაზე თანხვდებით როგორც ქვეყნისთვის პრიორიტეტზე. ჩემი აზრით, აქ გვაქვს ძალიან დიდი თანხვედრა და ეს არის თავი, როგორი კონფიგურაციით მიიღებს ესა თუ ის ოპოზიციური ჯგუფი მონაწილეობას. ეს დაველოდოთ ამ ოპოზიციურ პარტიებს, ეს არის ძალიან ფაქიზი საინტერესო პროცესი, მაგრამ არ არის პროცესი, რომელიც შეიძლება მედია სივრცეში განიხილო, იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთხელ ამბობ პროცესი, რომელიც ხოლმე დაზარალდება მედიაში ძალიან ბევრი მსჯელობით. ამიტომ ანუ არჩევნების შემდგომ კოალიციაზე საუბრობთ მეტად, ბატონ ბადრი, დავაზუსტოთ. აი რას ვიზამთ არჩევნების შემდეგ, რა საკითხებზე თანხდებით? ეს არჩევნების შემდგომ კოალიციაზე არის აქცენტი. დიახ. გიპასუხებთ. პირველ რიგში არჩევნებამდე მე ფიქრობ, რომ კარგია შეთანხმება იმაზე, რომ ვინც მოახერხებს რომ გადავიდეს, ასე ვთქვათ, კოალიციური მთავრობის წევრად არჩევნების შემდგომ, რაზე იღებს ვალდებულებას ჩვენი თანამოქალაქეების წინაშე, რა რეფორმების განხორციელებაზე, რა მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა გადაედგეს პირველ 10 დღეში, რა მნიშვნელოვანი ნაბიჯები უნდა გადაედგეს ერთი წლის განმავლობაში. ჩვენ უნდა ავიღოთ ვალდებულები ყველა პოლიტიკურმა აქტორმა, რომ რა კონფიგურაციისაც არ უნდა შევიდეთ ჩვენ არჩევნებში, როგორი ფორმაც არ უნდა ქონდეს კოალიციას, ყველას გვექნება ვალდებულება ჩვენ თანამოქალაქეების მიმართ, რომ პირველ რიგში ჩვენ განვახორციელებთ ყველა იმ რეფორმას, რომელიც უზრუნველყოფს ევროკავშირთან გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკების გახსნას, ყველა ის რეფორმა, რომელიც უზრუნველყოფს მართსაჯულების განთავისუფლებას და სასამართლოს განთავისუფლებას, ყველა იმ რეფორმას, რომელიც უზრუნველყოფს სამუშაო ადგილების შექმნას და პირდაპირ ინვესტიციების ქვეყანაში შემოდინებას, ამაზე უნდა ყველა შევთანხმდეთ ეხლავე. რაც შეეხება კონფიგურაციას, თუ როგორი კონფიგურაციით შევალთ
ამ არჩევნებში ეს ძალიან მალე იქნება ნათელი დავაცა დაველოდოთ ამ მოლაპარაკების პროცესს ჩვენ უკვე ვთქვით რომ ერთიანი სია ეს არ მიგვაჩნია გამარჯვების ფორმულად ჩვენ მიგვაჩნია გამარჯვების ფორმულად ალტერნატიული მიზნულობის ცენტრის ან ცენტრების შექმნა და ჩვენ ამაზე მუშაობთ ძალიან აქტიურად ძალიან დიდი მადლობა ბადრი ჯაფარიძე ლელო საქართველოსთვის პოლიცაბჭოს თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი